გამარჯობა ტელერადიო კომპანია ობიექტივის პირდაპირ ეთერში ვიწყებთ ინტერაქტივს მე ჟურნალისტი ილია ჩაჩიბაია ვარ. Ამ დროიდან თქვენ უკვე შეგიძლიათ დაგვიკავშირდეთ ნომერზე, რომელიც ეკრანზეა მითითებული 238805. შეკითხვა ბუნებრივია ასეთი იქნება, როგორ აფასებთ საქართველოს პრეზიდენტად მიხეილ ყაველაშვილის არჩევას. ვიდრე ჩვენ შემოვიყვანდეთ უკვე გადაცემაში პირველ ზარებს, მანამდე შეგახსენოთ, რომ დღეს დილის 9 საათიდან შუადღის 2 საათამდე საქართველოს პარლამენტში საარჩევნო კოლეგიის წევრები ირჩევდნენ საქართველოს პრეზიდენტს დაახლოებით 224-მა კოლეგიის წევრმა მხარი დაუჭირა მიხეილ ყაველაშვილის კანდიდატურას, ხოლო ერთი ხმა გაბათილდა, იმიტომ რომ ქალბატონმა ადამ არშანიამ პრაქტიკულად უარი განაცხადა, მხარი დაეჭირა მიხეილ ყაველაშვილისთვის. ამის შესახებ კი ოდნავ მოგვიანებით. მანამდე კი მოდით ვიხილოთ ცენტრალური საარჩევნო კომისიის მიერ აღიარება დღეს უკვე არჩევნების შედეგებისა გიორგი კალანდარიშვილის სიტყვა. შედგა საქართველოს პრეზიდენტის მორიგი არჩევნების შემაჯამებელი ოქმი. თქვენის ნებართვით წარმოგიდგენთ შედეგებს, რომლის თანახმადაც, როგორც მოგეხსენებათ, საერთო ჯამში საარჩევნო კოლეგია შედგებოდა 300 წევრისგან. არჩევნებში მონაწილეობა მიიღო კოლეგიის 225-მა წევრმა, საიდანაც ბათილი არის 1 ბიულეტენი, 224 ბიულეტენი, 224 ხმა კი მიეკუთვნა პრეზიდენტობის კანდიდატს მიხეილ ყაველაშვილს. შესაბამისად, წარმოდგენილი შედეგების მიხედვით საქართველოს პრეზიდენტად არჩეულია მიხეილ ყაველაშვილი. ასე დასრულდა საქართველოს პარლამენტში დღევანდელი არჩევნები, რომელსაც სხვათა შორის პროტესტის გარეშე არჩეულია საქართველოს პარლამენტთან ახალგაზრდული ორგანიზაციების წევრები. კვლავ აპროტესტებდნენ იმას, რომ ერთპარტიული პარლამენტის პირობებში მოხდა პრეზიდენტის არჩევა და ისინი ამბობდნენ, რომ ლეგიტიმაცია არ აქვს არც ბატონ ყაველაშვილს და არ გააჩნია საერთოდ პრეზიდენტსაც და არც პარლამენტს არანაირი ლეგიტიმაცია. აქვე ისიც უნდა ითქვას, რომ მხოლოდ ერთი კანდიდატი იყო ასარჩევი, არანაირი კონკურენტი ბატონ მიხეილ ყაველაშვილს დღეს არ ჰყავდა. ერთპარტიულმა პარლამენტმა პრაქტიკულად დღეს შემოგთავაზა ჩვენ ერთი კანდიდატურა და თავადვე აირჩია ის. როგორ აფასებს, როგორ გამოეხმაურა საქართველოს პრემიერ-მინისტრი ყაველაშვილის არჩევას, მოდით ეს ვიდეოც ვნახოთ. ყაველაშვილის პრეზიდენტობის პირობებში პრეზიდენტის ინსტიტუტს დაუბრუნდება თავისი კონსტიტუციური მისია და დაუბრუნდება თავისი ღირსება. მე მინდა წარმატებები უსურვო მიხეილ ყაველაშვილის საქართველოს პრეზიდენტის თანამდებობაზე. აღსანიშნავია ისიც, რომ დღევანდელ არჩევნებს ბოიკოტი გამოუცხადეს აფხაზეთის უმაღლესი საბჭოს დეპუტატებმა, რომელთა ნაწილმაც საერთოდ უარი განაცხადა ხმის მიცემის პროცესში მონაწილეობის მიღებაზე, ხოლო მაგალითად გამონაკლისის სახით ქალბატონი ადამ არშანია მივიდა პარლამენტში და მან ღიად ჟურნალისტების თანდასწრებით ბრძანა, რომ ის არ აპირებს მხარი დაუჭიროს ყაველაშვილს, საკუთარი ბიულეტენი მან აიღო ცენტრალური საარჩევნო კომისიის წევრებისგან და ის ყუთში შემოუხაზავ მდგომარეობაში ჩააგდო. მოდით ვნახოთ თუ რა ბრძანა ადამ არშანიამ დღეს პარლამენტში. დავაფიქსირე ჩემი პოზიცია კენჭისყრის წინ. სპეციალურად მოვედი მე დღეს, რომ მონაწილეობა მიმეღო. იმ არჩევნებში რა არჩევნებიც გვაქვს. ფაქტი არის, რომ ტარდება არჩევნები. და დავაფიქსირე კიდევაც ჩემი პოზიცია, რომ ბევრად უკეთესი კანდიდატი უნდა შეერჩია ქართულ ოცნებას საპრეზიდენტო, რომ იმ კანდიდატის, რომელიც შესთავაზეს ქვეყანას
ზიანი მიაყენეს საქართველოს, ზიანი მიაყენეს თავის თავს როგორც პოლიტიკურ ძალას. იცით რა, მე სპეციალურად დავაინტერესდი, იმიტომ რომ ბიულეტენზე არ არის მომხრე და მოწინააღმდეგე. მხოლოდ გვარია. მე ვკითხე, გადავხაზო, შემიძლია რომ დავაფიქსირო, რომ არ ვაძლევ ხმას. მიპასუხეს, რომ გადახაზვა არ შეიძლება. ამიტომ მე შემოუხაზავი, ну როგორც მომწეს ბიულეტენი, ისეთივე სახით ჩავაბარე. და იმისთვის რომ, ну კიდევ ერთხელ ვამცნო ჩვენს ფართო საზოგადოებას ჩემი პოზიცია, მე განცხადება ისედაც მინდოდა გამეკეთებია, მაგრამ აი ამის გამოც დავაფიქსირე საჯაროდ ჩემი პოზიცია. რატო არ მოგწონთ ყაველაშვილი, რატო არ მოგწონთ? მე ესეც ვთქვი, რომ არც მაინც და მაინც მისი დიპლომი მაინტერესებს ამ შემთხვევაში, თუმცა ჯობია რომ ქვეყნის პრეზიდენტს რომელიმე კლასიკური განათლება ჰქონდეს. მე მგონი აღსახსნელი არ არის, ხო რატო? ახალი კანონმდებლობის თანახმად საქართველოს პრეზიდენტს ირჩევს საარჩევნო კოლეგიის 300 წევრი, რომლებიც არიან პირველ რიგში დეპუტატები საქართველოს პარლამენტისა, აგრეთვე ამ კოლეგიაში შედიან აფხაზეთის უმაღლესი საბჭოს წევრები და აჭარის უზენაესი საბჭოს წარმომადგენლები, მათ შორის საქართველოს სხვადასხვა ქალაქების საკრებულოს დეპუტატები. აღსანიშნავია ისიც, რომ ოპოზიციური კვოტა არ იყო აქ გამოყენებული დღეს, ამიტომ მხოლოდ 225 დელეგატი გამოცხადდა პარლამენტის შენობაში ხმის მისაცემად და აქედან 224-მა მხარი დაუჭირა ყაველაშვილის გაპრეზიდენტებას. ხოლო 200 ხმა უკვე საკმარისი იყო პრეზიდენტის ასარჩევად. შეგახსენებთ იმას, რომ საკონსტიტუციო ცვლილებებში როდესაც ეს ახალი სისტემა შევიდა პრეზიდენტის არჩევისა, მაშინ პატრიოტთა ალიანსი ღიად მონაწილეობდა პროცესში და საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში იმართებოდა მოსახლეობასთან შეხვედრები, სადაც ღიად და მტკიცედ აფიქსირებდა მაგალითად ირმა ინაშვილი, გიორგი ლომია და პატრიოტთა ალიანსის სხვა წევრები საპარლამენტო გუნდისა იმას, რომ მანკიერებაა ამ ახალ სისტემაში, რომელიც შეგახსენებთ ასეთი სისტემით გვთავაზობთ პრეზიდენტის არჩევას და მოდით ნახოთ რას ამბობდა ირმა ინაშვილი ამ საკითხზე. რომ თუ მაგალითად პრეზიდენტს აირჩევს პარლამენტი, რასაც თქვენ გვთავაზობთ, 300 ხმოსანი, ხო? ვინ იქნება ეს 300 ხმოსანი? პრაქტიკულად ეს 300 ხმოსანი იქნება ხელისუფლების მოკავშირე 300 მგოსანი, რომელიც აირჩევს იმას, ვისაც უნდა რომ ხელისუფლება ირჩევდეს. და ეს არჩევაც არ იქნება, პრაქტიკულად ეს იქნება დანიშვნა. ჩვენ ამაში ვხედავთ საფრთხეს. პრეზიდენტის არჩევის წესზე რომ ლაპარაკობთ, აირჩევს პარლამენტი თუ აირჩევენ ეს ფთოსნები თუ მგოსნები 300. ეხლა რეალურად ეს 300 ფთოსანი მგოსანი ისევ ხელისუფლების ფთოსნები იქნებიან, ჩვენ ხო ვიცით. ადგილობრივი საკრებულოები, მერიები, ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლები, ხო? თქვენი მოკავშირეები, რომლებიც იმ კანდიდატს დაუჭერენ მხარს და ნანახი მაქვს ეს კინო, არ არის ხელ, მარტო თქვენი ხელისუფლების დროს არა. ვისაც თქვენ დააყენეთ, ამიტომ პრაქტიკულად გამოვა, რომ პრეზიდენტს ირჩევს ერთი პარტია, თქვენი პარტია. პრეზიდენტს აირჩევს თქვენი პარტია, პრემიერს დანიშნავს, თქვენი პარტია, მთავრობას დანიშნავს, თქვენი პარტია და ის კომუნისტები სხვა რამეს კი არ აკეთებდნენ. იგივე შვებოდნენ ისინიც. იმიტომ არ მოგწონდა ჩვენ ერთპარტიული დიქტატურა, იმიტომ არ მოგწონდა საერთოდ ერთპარტიული პოლიტიკური პროცესის ცნება. პრეზიდენტს რო ხალხი ირჩევს, ესეც დემოკრატიული ფორმაა და პრეზიდენტს თუ აირჩევს პარლამენტი და მგოსნები თუ ფთოსნები, ესეც დემოკრატიული ფორმა არის. მაგრამ იმ შემთხვევაში, თუ შენ დემოკრატიულად და სამართლიანად ირჩევ პარლამენტს. როცა პარლამენტის არჩევის წესში არის ესეთი ხარვეზები დაშვებული, რაც წარმოდგენილია, აქედან გამომდინარე ჩნდება კითხვა, რომ თქვენ კი არ აირჩევთ, დანიშნავთ პრეზიდენტს. და ძალიან გთხოვთ, როდესაც ჩვენ საფრთხეებზე მიგანიშნებთ, ეს საფრთხეები საღად აღიქვით და ნუ გაღიზიანდებით და პოლიტიკურ შოუში ნუ გადაიყვანთ ასეთი ტიპის საქმიან შეხვედრებს. გმადლობთ. მივიღოთ პირველი ტელემაყურებელი თუ რადიომსმენელი ინტერაქტივში, შეგახსენებთ, რომ ჩვენი დღევანდელი კითხვა ასეთია, როგორ აფასებთ საქართველოს პრეზიდენტად მიხეილ ყაველაშვილის არჩევას. გამარჯობა, შეგიძლიათ დაიწყოთ საუბარი. გისმენთ?
2-388-105 გახლავთ ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერი, შეგახსენებთ რომ ეს პირდაპირ ეთერია და ბუნებრივია ვეხებით მთელი დღევანდელი დღის ყველაზე მნიშვნელოვან თემას პრეზიდენტის არჩევნებს. აქვე უნდა შეგახსენოთ, რომ საქართველოს პარლამენტთან ახლა მობილიზებული არიან პოლიციელები და ზოგიერთი პოლიციელი შეიარაღებულიც კი აღმოჩნდა ეს ჟურნალისტებმა გადაიღეს და აჩვენეს ღიად საზოგადოებას და მიდის მთავარი განხილვა იმის რა პირობებში აანთებენ თბილისის მთავარ საახალწლო ნაძვისხეს. თითქოს მეტი პრობლემა არ გქონდეს საქართველოში ახლა, კვლავ იკრიბებიან პარლამენტთან სხვადასხვა ახალგაზრდული ჯგუფები, რომლებიც აკრიტიკებენ და უპირისპირდებიან დღევანდელ ხელისუფლებას. თავის მხრივ კი თბილისის მერი ამბობს, რომ იხმობს ყველა მშობელს თავიანთ შვილებთან ერთად, რომ დედაქალაქის მთავარი ნაძვისხის ანთების ცერემონიას დაესწრონ. როგორ აფასებთ მიხეილ ყაველაშვილის არჩევას საქართველოს პრეზიდენტად? ბუნებრივია, ეს არის ჩვენი შეკითხვა. თუ ზარი არის, გთხოვთ მანიშნეთ, იმიტომ რომ მე ვიცი რომ გველოდებოდა არაერთი ზარი და ახლა წარწერას ვერ ვხედავ ეკრანზე. 2-388-105 ან 557-88-55-88 ეს ჩვენი პირდაპირ ეთერის ტელეფონის ნომერია. საგულისხმოა ისიც, რომ ზოგიერთი მოქალაქის ცოტა პრეტენზიული განწყობა, ცოტა გაღიზიანებაც კი გამოიწვია იმან, რომ დღეს მხოლოდ ერთი კანდიდატი იყო ასარჩევი და კონკურენტები არ ყავდა ბატონ ყაველაშვილს და ეს იწვევს გარკვეულ განცდას, რომ პროცესი არც ისე ჯანსაღია. ზარია ეთერში გისმენთ? გამარჯობა, მოგესალმებით. მოგესალმებით. აღსპოთხებული დღევანდელი მოვლენიდან გამომდინარე, არა მარტო ის რომ ერთი კანდიდატია, ეს ერთი კანდიდატიც რომ არის უდიპლომო ადამიანი, მე თვითონ პედაგოგი გახლავართ. მუშაობ ერთ სკოლაში და პედაგოგი მთელი სამუშაო პროცესი არის დავშეცვლილი, რომ უკვე ამუშავ დაგდებული. რატო? აი ძალიან დიდი დარტყმა მივიღეთ, აი ამ დაგად გამიგეთ უკაცრავად შეგულ ბავშვები გვაშაკირებენ რაც ვიდარ მასწავლებელს სწავლა ან წიგნი როცა გავხდები პრეზიდენტი ყოველგვარი სწავლის გარეშე არ შევიწუხებთ აი ამ დაგვარ პროცესში ვარ შესულები რა მოტივაცია უნდა გავაკეთოთ ბავშვი როგორ ავამაღლოთ მოტივაცია არც კი ვიცი ამას რომ საქართველოში წიგნიერ ქვეყანაში აი ეს ვითარება რო გვაქვს დიახ როგორ უყურებენ თქვენ გვიკავშირდებით სკოლის პედაგოგი ვარ რომ ამბობთ და ყველა თქვენსავით გამბედავი ვერ არის რომ პირდაპირ ეთერში დარეკოს მით უმეტეს ახლა ცოტა ეშინია ბევრს რა განწყობის არიან სხვა პედაგოგები რა განწყობის არიან აგრეთვე ეს მინდა გკითხოთ იცით რა არის ბაზარში აქ ეს მნიშვნელოვანი პროცესია ჩვენ ვართ ყველანი შეწუხებულები იმიტომ რომ მართლაც მეუბნებით ეს არის რეალური სურათი რომ ბავშვები აი მოდებული საკითხია, ხუმრობენ უკვე ამაზე და გვეშლება პარტიკულად სასწავლო პროცესიც კი. მოტივაცია არანაირი ბავშვებში. არანაირი მოტივაცია გესვითაშია თქო. დიახ. თუმცა ჩვენ გქონდა საუბარი ბავშვებო ისწავლის გაიზრდებით და ცოდნეები მე მოევლინებით ქვეყანას და დიპლომირებული რატო გვაყუებთ ეს პარათული თუნდაც საჭირო არ არის. აი აქამდე დიდი მადლობა თქვენ ზარისთვის ეთერის დაწყებამდე მე აფხაზეთის უმაღლესი საბჭოს დეპუტატებს ვესაუბრე ტელეფონით და სხვათა შორის მათაც გამიზიარეს თავიანთი კრიტიკული მოსაზრებები მაგალითად ერთ-ერთმა მითხრა რომ კარგი იქნებოდა ვთქვათ რომ ბევრი კანდიდატი ყოფილიყო და რაღაც ჯანსაღ პროცესში გაეკეთებინათ დელეგატებს არჩევანი სასურველი კანდიდატის მიმართ სამწუხაროდ გაკეთდა აქცენტი აი ამ თემაზე რაც ბოლოს არის ავტორმა ბრძანა და ესეც გარკვეულწილად იწვევს უკმაყოფილებას მაგრამ აქვე მინდა ვთქვა რომ ბატონი მიხეილ ყაველაშვილი როგორც პიროვნება ძალიან ღირსეული ადამიანია ჩვენ მის მიმართ არანაირი პრეტენზია არ შეიძლება გქონდეს საკმაოდ კარგი წარსული აქვს მას სპორტშიც, საზოგადოებაშიც კარგი სახელი აქვს და ეს ობიექტურობისთვის აუცილებლად უნდა ვთქვათ. დღეს საქართველოს პარლამენტში პრეზიდენტის არჩევნები გაიმართა 225 დელეგატი მივიდა ხმის მისაცემად, საიდანაც 224-მა მხარი დაუჭირა ბატონი ყაველაშვილის არჩევას საქართველოს პრეზიდენტის პოსტზე, ხოლო ერთი ბიულეტენი
ქალბატონი ადამ მარშანიასი იყო შემოუხაზავი. როგორ აფასებთ, რა არის თქვენი სათქმელი იმ საკითხზე, რომელიც რა თქმა უნდა ძალზედ მნიშვნელოვანია თითოეული ქართველისთვის დღეს, ვინაიდან ახალი პრეზიდენტი ხავს ქვეყანას და საზოგადოების მოსაზრება აქედან გამომდინარე ყოველთვის მნიშვნელოვანია. აქციის გარეშე არც დღევანდელ დღეს არ ჩაუვლია, იყო პროტესტი პარლამენტთან, იყო შეძახილები და დაპირისპირება კვლავ, ამ შემთხვევაში ფიზიკური არა საბედნიეროდ. მორიგი ზარია, გისმენთ? გამარჯობა, როგორ აფასებთ მიხეილ ყაველაშვილის არჩევას პრეზიდენტად? ვაიმე, ჩემო კარგო, მე შორსავა ტელევიზორიდან და რატო ისმის? მე კარგად მესმის, ეთერში ისმის, ასე რომ განაგრძეთ. აჰა, კარგი. მე მაგალითად დღევანდელი დღის პრეზიდენტობის არჩევისა ძალიან ცხენია. არა იმიტომ, რომ აი უდიპლომოა, ან თვითონ პიროვნული შეხედულება მაქვს მასზე რამე საწინააღმდეგო ყაველაშვილთან, მაგრამ ფორმა თვითონ გაცდა ყოველგვარ დემოკრატიას კი არა და ნუ არ ვიცი რა ქვია ამას. ერთი ამდენი პარტიებია. მარტო ეს ერთადერთი კანდიდატი იყო და თუ სულ აღარაფერი აღარ უნდა აღარ პრეზიდენტობა უნდა და აღარ არაფერი უნდა ეს ერთი. მე ყოველთვის ვედარებოდი ხოლმე ჩრდილოეთ კორეას და იმედენ მგონი ჩვენ უკვე ყველაფერს გავცვით და ყველაფერს ჩამოვჩით ჩრდილო კორეაზე უკან ჩამოვედით კიდე. მე არის და ეს ამდენი აქციები ჩემო კარგო ილია. დიახ. ამდენი ხანია უკვე მიმდინარეობს ეს აქციები. ეს ამდენი ახალგაზრდა შეიძლება შიგადაში არიან გამოსული ვის არიან პროვოკატორები, მაგრამ იმათი მიგნება ძალიან ადვილია და იმათი დაპატიმრება ძალიან ადვილია, მაგრამ ნამდვილად გილანთებული ახალგაზრდა ბავშვის გამოსვლა. ასე დასახიჩრება, ასე სცენა როგორ შეიძლება? თვითონ მოწონდათ 2012 წელს ხნებს რომ ესროდნენ, ხომ არ მოწონდათ, არა? თუ გაყეთილები ხან ასებისგან ისწავლეს და კი არ ისწავლეს, უკვე გადაუსწრეს იმათაც. ნუ ამის მასობაში ჩემო სიხარულო დარჩა ეს ამდენი ხალხი. გაჭირვებული, ისე უმძლავრი, ისე უფულო წამლის გარეშე და სწავლის რაც მთავარია, სწავლის გარეშე დარჩენ ბავშვები, სწავლის გარეშე. დიახ, სხვათა შორის ისიც აღსანიშნავია, რომ გაფიცულია სკოლების ნაწილი და უნივერსიტეტების ნაწილი და ეს ჩვენს თაობაზე ცუდ გავლენას ახდენს, იმიტომ რომ გავა წლები და კორონავირუსის დროსაც ხომ დაზარალდა განათლების სისტემა და ყველაფერი ერთად თავს მოიყრის. ბოლოს და რაღაც გამოსავალი უნდა მოძებნოს მთავრობამ. ისე კი არ უნდა მიუდგეს საკითხს, რომ მარტო მე ვარ მართალი და ყველანი მტყუანი ხართ დანარჩენი. დიახ, ზუსტად. აი 100%-იანი უნდა მეთქვა, რომ გამოსავალი უნდა მოძებნოს, მაგრამ ჩვენ თვითონ აი ადამიანები გამოსავალსაც აღარ ყოლობთ. უკვე ისეთ ჩიხში ვართ შესული. ნუ არ ვიცი რა, აი უბრალოდ გული მткиვა, მართლა, ოვოდ მართლა მткиვა გული. უღრმესი მადლობა თქვენ რომ დაგვიკავშირდით და თქვენი გულის ტკივილი გაგვიზიარეთ პირდაპირ ეთერში. მორიგი ზარია, გამარჯობა. დაიწყეთ საუბარი, ობიექტივი გისმენთ. თქვენ ეთერში ხართ, გისმენთ ყურადღებით. ისმის თქვენი ხმა, დაიწყეთ გთხოვთ. არა, რა თქმა უნდა, დიპლომიანი კარგი იყო არჩევა. მყავდა ბატონო დიპლომიანი მაგველაშვილი, დიპლომიანი ხუთდა სააკაშვილი, მყავდა აგერ ის ზურაბიშვილი და რაკნეს. სტალინს არ ქონდა დიპლომი, სემინარი ექონდა, მაგრამ არც დაბადებულა ჯერ მისნაირი მხედართმთავარი და მისნაირი ბრძენი კაცი გახლა მაგის გამოსულ ლანძღოთ და იმ მეხუთე მეექვსე კლასის გულანთებულად გაკვეთილები ისწავლონ, იქ დააჯდნენ რომ გრიპი დადის, საშინელი და ტვინები გაანძრიონ და წარსული ისწავლონ, გეოგრაფია, ყველაფერი რა ხდება სამყაროში, რა ხდება და ჩვენ ჭურში ვზივართ კიდე. აგერ სირიაში რა ხდება, ჩვენ ქრისტიანებს დავევჭრიან და ესენი რაც ბოდავენ, რას აპროტესტებენ, მაგის პატრონი რომ ხავდნენ, მშობელი შვილს, რომელი გულანთებული კი არა, პოლიციელები კიდე კაის უთმენენ მაგინს. დიახ, დიდი მადლობა ქალბატონო. დიდი მადლობა თქვენ ქალბატონო. კარგი მაგალითები მთლად ვერ იყო, ახლა სტალინი ახსენეთ, თქვენ სააკაშვილი ახსენეთ,
კიდევ ახსენეთ ხომი და ამ ხალხმა თუ უდიპლომო ხალხმა ან დიპლომიანმა ხალხმა ვერაფერი სიკეთე გააკეთა, ახლა მომავალში რაღაც უკეთესობისკენ ხომ უნდა გავიწიოთ ჩვენ და უკეთესისკენ ვისწრაფოდეთ და რა ცუდში შევეჯიბროთ მიუღებელ პერსონებს თუ კარგში უნდა შევეჯიბროთ კარგ პერსონებს. ზარია ეთერში გისმენთ? თქვენ ეთერში ხართ, დაიწყეთ საუბარი, ობიექტივი გისმენთ. გამარჯობა თქვენ ცოლო. გამარჯობა. რისი თქმა მინდოდა, ჩემი აზრით, წინა სამი პრეზიდენტი მე მგონი განსაკუთრებით შუათანას დიპლომების გროვა ქონდა, მაგრამ დიპლომი არ განსაზღვრავს, მე მგონი არც ქვეყნის სიყვარულს. არც უდიპლომობა განსაზღვრავს ქვეყნის სიყვარულს ან უსიყვარულობას. არ განსაზღვრავს, რა თქმა უნდა. განსაზღვრავს პიროვნება, მისი შინაგანი კულტურა და ის ტრადიციები, რომელიც მის სულშია და გულში ჩამჯდარeda. ამიტომ მე მგონი, ამის გამო ამდენი შეურაცხყოფა მიაყენა. ხალბატონო, ერთი კითხვა მაქვს თქვენთან. აი, დღეს ახალ პრეზიდენტზე ვსაუბრობთ. ხომ შეიძლება რაღაცა სხვა კუთხით წავიყვანოთ და ეს კანდიდატურა შევაფასოთ. ნუ ჩავაცივდებით ამ დიპლომის თემას ახლა, ეს არ არის არა, მნიშვნელოვანი. მე არ მინდა რომ ჩავაცივდეთ, დიახ, არ მინდა რომ ჩავაცივდეთ. მაგრამ მე სხვა რამეს ვამბობ, რომ მისი ქცევით, თქვათ, წარმომავლობით, მე მინუს პიროვნებაში ჯერჯერობით ვერ უყურებ. ამას უნდა რომ დავინახოთ, მე მგონი თანაც ფუნქციები არც თუ ისე დიდი არ აქვს პრეზიდენტს, რომ ქვეყანას განაგებდეს, არა? თან პლუს ჩვენი ძველი მეფეები, ფარნავაზი, თქვათ და ვახტანგ გორგასალი, მე მგონი თუ არ მეშლება მაგ დროს აკადემიები საქართველოში არ იყო, მაგრამ ქვეყნის სიყვარულით არავის არ ჩამორჩენიან, ხო? დიდი მადლობა ქალბატონო თქვენ ზარისთვის. მაშინ მეფეებს თუ თავადებს თუ აზნაურებს სახლში ასწავლიდნენ და სხვა სისტემა იყო ახლა ამაში გეთანხმებით რა თქმა უნდა. 2-388-105 გახლავთ სტუდიის ტელეფონის ნომერი. მომავალ მეფეებს გულისხმობდი რა თქმა უნდა. ზარია, გამარჯობა. გამარჯობა. მორიგი ზარი შემოუშვათ, ტელევიზორის ხმა მიბრუნდება და ეს ხარვეს ქმნის. გთხოვთ დაუწიოთ ხოლმე როგორც კი შემოხვალთ ბოლომდე. მორიგი ზარი მივიღოთ, მორიგი. მორიგი ზარი მივიღოთ, გთხოვთ ძალიან. გამარჯობა, დაიწყეთ საუბარი. ეთერში ხართ, გისმენთ ყურადღებით. დიახ, გისმენთ ბატონო. ნამდვილად ღირსეული ადამიანი აირჩიეს დღეს პრეზიდენტად. დიახ. მარტო ღირსეული ფეხბურთელი არ იყო ეს კაცი. არის წესიერი ადამიანი. თავარია მშვიდობა იყოს ქვეყანაში, მშვიდობა. ახლა რომ ხალხს რო აშინებ, ნადვისხე არ აანთოთ. ეს რატომ არ უნდა აანთოთ ნადვისხე? ვინ თქვა ეს? მე ვთქვი რომ არ ავანთოთო? დიახ, თქვენ კიდევ არა, არ არის სწორი. არ არის სწორი, ვინ თქვა? ვინ თქვა ეს რომ არ ავანთოთო? ვინ თქვა რომ არ ავანთოთო? მე ვთქვი. მსგავსი რამ არ მიხსენებია, რატომ აბრალებთ? საერთოდ არ მithქვამს ნაძვისხე არ ავანთოთ თქო. მე ვთქვი რომ ახლა ფაქტი აღნიშნე რომ პარლამენტთან მიმდინარეობს პროცესი, რომელიც ამ ნაძვისხეს უკავშირდება. ერთი ნაწილი აპროტესტებს, მეორე ნაწილს უხარია თქო. აი ეს აღნიშნე და ნუ მაბრალებთ, გთხოვთ. მე არ ვარ იმ ტიპის ჟურნალისტი, რომ ან ტყუილ სიტყვის, ან კიდევ რაიმე უსამართლობას. ეს ცხოვრებაში არ გამიკეთებია. და ძალიან მკვეთრად რეაგირებ, როდესაც რამეს მაბრალებენ. ან რაც არ მithქვამს, იმის თქმაში მადანაშაულებენ. მორიგი ზარია, გისმენთ? ალო. დაიწყეთ საუბარი, ობიექტივი გისმენთ? გავიწყო გენეცვალი. გისმენთ, დიახ, ეთერში ხართ. ო, ღირსეული კაცია, ჩემო კარგო, ჯერ მოგესალმებით, მოგესალმებით, ქვეყანა საქართველოს და დანარჩენ მსოფლიოს. გიერთდებით. ხო, რა, ჩემო კარგებო, რის თქმა მინდა იცი? აი, ბევრს ყველას თავიანთი აზრი აქვს, მაგრამ მე როგორც ერთ-ერთი ქართველი და ქრისტიანი, ყველა ადამიანი, ვაჟკაცი ადამიანი არის პრეზიდენტობის ღირსი. ამას არ აქვს მნიშვნელობა, რომ თავარია ეროვნული კაცი იყო, შენი სამშობლო გიყვარდეს, ადამიანი გიყვარდეს, მოყვასი პატივისცემა იცოდე და ქრისტიანი იყო, რა თქმა უნდა, შენი ადაწესის სისხლით არის მოტანილი, ის დააფასო, ეს არის ძმაო და საზღვარგარეთიდან რა, კარგიც უნდა მივიღოთ, მაგრამ ცუდი უნდა განვაგდოთ.
ეს არის თუ ჩვენ გვინა სადმე წასვლა ევროპაში თუ უკეთესი ცხოვრებისად, ხო? ჩვენი ადამიანური არ უნდა დავკარგოთ. არ უნდა დავკარგოთ, იმიტომ ჩვენმა წინაპრებმა ამით მოიტანა და აი მაგალითად ეს ადამიანი ღირსეული კაცი არის მაგალითად. და მე დიდ პატივსაცემ აი და მე ყოველთვის ერმა უნდა ვთქვათ, რომ ვილოცოთ, აი მთლიანმა ერმა დავაცოთ თვითშესანთელი, რომ თქვათ, რომ აი ღირსეული ადამიანი იყოს ისეთი, როგორც აი თვით პატრიოტები ხართ თქვენ თვითონაც შემოგარგებო. თქვენი პატრიოტის ყველა ადამიანი, ყველა საპრეზიდენტო კანდიდატურების ღირსეულია. აი დღინე თქვენ შემოჯიგარო. იმიტომ რომ ისე თქვენი ქვეყანა უყვართ, ყველა არის პრეზიდენტობის კანდიდატი. მადლობა, დიდი მადლობა თქვენ სარესთვის. მე ნამდვილად არც მაქვს სურვილი და არც ვაკმაყოფილებ შესაბამის კრიტერიუმს, რომ პრეზიდენტი გავხდე და მე ობიექტურად ვაფასებ ჩემ თავს და ჩემ შესაძლებლობებს საერთოდ. მორიგი ზარია ეთერში, მოგეწონათ თუ არა არჩევნების ეს სისტემა, რომელიც პირველად შედგა საქართველოში, პრინციპში ერთპარტიული პარლამენტი, ერთ კანდიდატს ირჩევდა, კონკურენტები არ იყვნენ, ამაზე რას ფიქრობთ და ბატონი ყაველაშვილის არჩევაზე თქვენი მოსაზრება. ეთერში ხართ, დაიწყეთ. ალო, გისმენთ? გამარჯობათ, ილია გენესვალე. მოგესალმებით. რაშია იცით საქმეა? განათლებაზე რომ მიდის საუბარი ომის დროს, საამულო ომის დროს კალაშნიკოვს არაფერი განათლება არ ქონდა, რომ ავტომატი გამოიგონა. თავარი არის განათლების, აი უფალი რო იძახის ნათელი. სინათლის სხივი თუ აქვს ადამიანს, იმას არ უნდა ძალიან დიდი დიპლომი დამები. შეიძლება უდიპლომო და ისეთი გონიერი იყოს, რომ იმ დიპლომიანებს თლათ აჯობოს. ეს ერთი. მაგრამ მეორე არის ისეთი სიტუაციები, რომ ეს ხალხი რო გამოდის ქუჩაში, ბავშვებს შობლები არ უნდა უშობდნენ. ეს მეორე. მესამე 25 წლამდე არც ერთი სტუდენტი პოლიტიკაში არ უნდა ედმებოდეს გენოცვალა. იმას სწავლას უნდა მიხედონ და შეიძლება დიდი მეცნიერი ყავდა და ფრად ხელში აყვანილი იყო სამომავლოდ საქართველოს. მადლობა თქვენს არისთვის. დიდი მადლობა, მთავარი სათქმელი გავიგეთ. პირდაპირ ეთერში ვართ 2-388-105. როგორ აფასებთ განვლილ დღეს და რა არის თქვენი სათქმელი? გამარჯობა, დაიწყეთ. გისმენთ, ეთერში ხართ. მიუმართავ მორიგი ზარის ავტორს. თუ გსურთ ეთერში თქვენი მოსაზრება გამოთქვათ, მაშინ დაიწყეთ საუბარი. არ არის კავშირი, გადავიდეთ მორიგ ზარზე, რომელიც იცდის ხაზზე. გამარჯობა, ობიექტივი გისმენთ. თქვენ ეთერში ხართ, გისმენთ? გამარჯობა. გამარჯობა. კითხვა, აი, ძალიან კარგი ის არის დასმული კითხვა და ჩემი აზრით, სანამ ივანიშვილი დააყენებს ყოველთვის პრეზიდენტის კანდიდატურას, მანამდე არჩევნებს აზრი არ ექნებათ. პირველიც, მეორეც, მესამეც ყველა არის ემსახურება იმ საქმეს, რაც იმ წუთას ჭირდება ივანიშვილს. შექმნილი იყო მარგველაშვილი ფილოსოფოსად, თვლიდა რომ ფილოსოფიური კაცი იყო და მოსწონდა. მერე საფრანგეთის პოლიტიკის გატარება დაჭირდა საქართველოში უფრო მეტი დამატებითი იმით, რომ ორიენტაცია ჰქონდა ფრანგული და ძალიან დასავლური. დაჭირდა მეორე ფრანგი პრეზიდენტი. ახლა საერთოდ შეცვალეს ყველაფერი და არ ჭირდებათ ახლა ეს დაცვალების ორიენტაცია და დღეს აიღეს და დანიშნეს ისეთი კაცი, რომელიც თვითონ თვლია, რომ ქართველია და ასეთი ჯიგრიანი ქართველი, მაგრამ ძალიან ის მაინტერესებს მე ამ ქართველმაც რომ აი ამ ჩვენმა პარტიებმა რო გადაუხვენ ქართულ ტრადიციებს, ხასიათს და ისე დაუბრუნდა ლიბერალურს. ეს დაუპირისპირდება თუ არა? აი ქალბატონო გავიგე. ერთი კითხვა დავსვი მე და რატომღაც ამ დრომდე არავინ არ მიპასუხა ამაზე. თვითონ სისტემა, რომელიც პირველად გამოსცადა ქვეყანამ, როგორ მოგეწონათ, რომ ერთი კანდიდატი იყო სულ, კონკურენტი არ ყავდა და აგრეთვე ერთპარტიული პარლამენტის დელეგატებმა მისცეს ხმა. ეს ჯანსაღია? საერთოდ პარლამენტი არ არის ჯანსაღი, ხო რომ ხედავ მართლა სოციალიზმი მასწავლდება და მას უარავის არ აინტერესებდა, რომ არ შეიძლება ესე და მეორე ეს შეცვლა, თუნდაც ეს რო შეცვალეს და 300 კაციანი უნდა ყოფილიყო და 220 კაცმა მისცა. ჯერ ესეც უკვე არასწორია, ხო, ახლა ამერიკული სისტემა გადმოვიღეთ საქართველოში და
ხალხის არჩეული რა იყო და ახლა ამათ არჩეული რა იქნება. ამიტომ ერთი კაცი ირჩევს, მაგას ვამბობ. დანიშნო, მაგრამ არ უნდა ამას არჩევნებს უნდა არქმევენ. დანიშნო, სანამ ის ერთი კაცი იქნება, დანიშნო და მე უფრო მარტივია. გეთანხმებით, უფრო მარტივი იქნებოდა. რა საჭირო იყო ეს ამხელა ამბები და ამხელა თეატრალური წარმოდგენის დადგმა, როდესაც კანდიდატიც ერთი იყო და ერთი პარტია ირჩევდა. ამდღარი იყვნენ და პირდაპირ დაენიშნათ თუ ასეა და ყველა მშვიდად იქნებოდა ამ დროს და არც იმ ოპოზიციურ ნაწილს გაუჩნდებოდა პროტესტი თავის გულში, როდესაც ამ სანახაობა შეხედავდა. ასეთი რამ ხდება, არ ვიცი, იშვიათ ქვეყნებში მსოფლიოში, სადაც კანდიდატი ერთია და მაინც მიდიხარ და ირჩევ. რა საჭიროა არჩევნები, თუ კი მაინც ერთი კაცი გყავს და კონკურენტიც კი არ არსებობს. მორიგი ზარია, გისმენთ? ალო. გამარჯობა, გისმენთ? ალო, ხაზზე ვარ? ხაზზე ხართ, დაიწყეთ საუბარი. კი ბატონო, აგერ ლაბარ. ალო. კარგით და გაგითიშოთ უნდა მაპატიეთ, იმიტომ რომ გესალმებით, სამჯერ მოგესალმეთ და არ იწყებთ საუბარს და როგორ მოვიქცე მე არ მესმის. ერთადერთი თხოვნა გვაქვს რომ ტელევიზორის ხმა ბოლომდე უნდა გათიშოთ. და შემდეგ დაიწყოთ საუბარი, როგორც კი ხაზზე გამოვა ზარი. 2.388.5 ქვეყანას ყავს ახალი პრეზიდენტი, რომელიც 224-მა საარჩევნო კოლეგიის წევრმა აირჩია. საინტერესო დღე იყო ამ თვალსაზრისით და როგორ აფასებთ ახალ პრეზიდენტს? გისმენთ? გამარჯობა თქვენი. გამარჯობა. ნუ ახალ პრეზიდენტი როგორ შეგიფასოთ რა, სენატში კალიგულამ შეიყვანა მორიგი ცხენი. მეტი არაფერი არ ხდება. ბოდის გიხდით თუ ვინმეს ჩემი ნათქვამი ეჩვენება არაკორექტულად, მაგრამ ძალიან მაინტერესებს აი ამ კაცს რა შეუძლია, ეს არის სიმბოლო სიტყვაზე, კაი, მე მის დიპლომთან ყველაზე ნაკლები შეკითხვა მაქვს, მიუხედავად იმისა, რომ თვითონ მარკს უმაღლესი განათლება რა. სიტყვაზე უდიპლომო ყაველაშვილზე უკეთესები რით არიან დიპლომიანი პაპუაშვილი, ასევე დიპლომიანი სავარაუდოდ ცილოსანი, თუ აქ დიპლომი, ასევე დიპლომიანი მდინარაძე, აი რითი არიან ამ უდიპლომო ყაველაშვილზე უკეთესები. ანუ ამ მომრჩევლებზე, რომლებიც შედიოდნენ ამ საარჩევნო კოლეგიაში, აი ხმოსნები, ხო? რითიმე უკეთესები არიან ამ კაცზე? არა. ასე რომ ნაღები უნდა ირჩევდეს საზოგადოებას და ჩვენ ინდონეზე დავაკომპლექტეთ მთელი ეს საარჩევნო კოლეგია თავისი ეს მარადმწვანე პარლამენტარებით და აფხაზეთის უმაღლეს საბჭოს წევრებით და თუნდაც აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის 21 წევრიდან 13 ღებულობდა ამაში მონაწილეობას. აი ეს ხალხი ირჩევს, ხო, სინამდვილეში. მე მესმის, რომ არჩევით თანამდებობებზე ამასაც ვიტყვი, არ არის აუცილებელი კაცი იყოს დიპლომირებული სპეციალისტი, თავარია ასაკობრივ ცენს აკმაყოფილებდეს და ვიღაცისთვის მომხიბლელი იყოს მისი კანდიდატურა, მაგრამ ყაველაშვილი ვერც კონსერვატორებში ჯდება, იმიტომ რომ მისი გამონათქვამები პარლამენტში ტრადიციონალიზმთან საერთოდ შუაში არ არის, თუ ტრადიციონალიზმს ვაწვევით, დილსიტყვაობა არ არის ის ფორმა, არც ერთ ტრადიცია არ იცავს ამას, თუ ლიბერალებში, ლიბერალიზმის გაგებაში არ არიან, საერთოდ რა ხალხმა აირჩია ეს პრეზიდენტი. დიდი მადლობა. ამიტომ დიახ, დაასრულეთ მოკლედ, ბევრი ზარი იცდის. კარგით, ნუ გაწყდა კავშირი. დღეს დილის 9 საათიდან შუა დღის 2 საათამდე პარლამენტში მიმდინარეობდა კენჭისყრა 224-მა წევრმა საარჩევნო კოლეგიისა აირჩია საქართველოს ახალი პრეზიდენტი მიხეილ ყაველაშვილი, ერთი დეპუტატი ქალბატონი ადამ არშანია, აფხაზეთის უმაღლესი საბჭოსი, მივიდა ადგილზე და ყაველაშვილს დემონსტრაციულად გამოუცხადა, რომ მხარს არ დაუჭერს და ბიულეტენი შემოხაზვის გარეშე ჩააგდო, მოათავსა საარჩევნო ყუთში, ხოლო აგრეთვე სხვა წევრებმაც აფხაზეთის უმაღლესი საბჭოსი გამოაცხადეს, რომ დემონსტრაციულად მხარს არ დაუჭერენ ყაველაშვილის კანდიდატურას, ხოლო დანარჩენმა 224-მა, ვინც ადგილზე მივიდა, ერთხმად აირჩია ბატონი ყაველაშვილი, რომელსაც კონკურენტი არ ყოლია ამ არჩევნებზე. როგორია თქვენი სათქმელი დღის ბოლოს? გისმენთ? საღამომშვიდობისა. საღამომშვიდობისა. მინდა გითხრათ, რომ
კაცი იმაში მაინც ავარ დარწმუნებული კაცია და საქართველოს წინააღმდეგ არ დაიწყებს სიარულს და კაბინეტ არ დაიწყებს ევროპაში რომ საქართველოს დაპრესედო შეაპლის დაუწესეთო წესები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რაც შეეხება ზურაბიშვილს, ხო? ამ გამყიდველ პრეზიდენტს. არც იმას აქვს უმაღლესი განათლება ხალხო რო იცოდეთ, მაგრამ ინსტიტუტი სახელმწიფო გამოცდები დავარქვათ, ვერ ჩააბარა და მე მიტერანი იყო პრეზიდენტი, მაშინ და მრჩეველი ყავდა ქართველი, მეგრული გვარია, გვარი აღარ მახსოვს და ზურაბიშვილები დეევსინე შეინჭირიმე გვიშველი რაღაცაო და მეტერანის ზონეზე იყო. კარგით, პატივცემულო, ძალიან გთხოვთ რა, ამ დიპლომის თემას ნუ ჩავაცივდებით ასე, ძალიან გთხოვთ. ნურცეთ მხარეს ნურავის დიპლომს ნუ უთვალთვალებთ. უმაღლესი განათლება, მაგას აძლევდნენ მოისმინეს და მე რაღაც დაჭერდა ზაზურვაში რო დაიწყო მუშაობა. კი ბატონო, ძალიან მომწონს ყაველაშვილი, კაი პიროვნება, ვაჟკაცი პიროვნება, აბიტუსია, სულთა ქართულისა და საქართველოს წინააღმდეგ მაინც არ დაიწყო. კი ბატონო, მადლობა. გავიგეთ თქვენი სათქმელი, მორიგი ზარი მივიღოთ, ობიექტივი გისმენთ. გამარჯობა. თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. დაიწყეთ საუბარი. გამარჯობა. საღამომშვიდობის. საღამომშვიდობის. იცით რა არის მისჩები ხმა. დაიწყეთ განაგრძეთ საუბარი, ქალბატონო, ისმის ეთერში თქვენი ხმა. ხო, იცით რა მაინტერესებს? ახლა ვიძახით რომ დიპლომებს შეეშვითო, მაგრამ ამ დიპლომებზია აგებული მთელი უბედურება, ხო? და ძალიან მაინტერესებს. ტელევიზორს ხმა გამოურთეთ, გთხოვთ, ასეთ ხარვეზებს რატომ გვიქმნით ეთერში? ტელევიზორს ხმა გამოურთეთ, 0-ზე დააყენეთ ხმა, გთხოვთ. ძალიან უხერხულია, რომ ამდენი თხოვნის მიუხედავად რაღაც დამაჯერებლად ვერ ვხსნით, რომ ტელევიზორის ხმა უნდა გამორთოთ საერთოდ. როგორც კი ეთერში შემოხვალთ. როგორც კი აკრიფავთ ნომერს, რომელიც ეკრანზეა მითითებული და ზარი გამოვა, მაშინვე გამოურთეთ ტელევიზორს ხმა. თქვენ ვერ შეძლებთ იმას, რომ ცალკე თქვენს ხმას უსმინოთ ტელევიზორში და ცალკე ტელეფონზე ისაუბროთ. ეს ფიზიკურად შეუძლებელია. იმიტომ რომ ტელევიზიით ხმა დაგვიანებით შემოდის. რამდენიმე წამი სჭირდება. ჩვენი ამ სტუდიიდან მიხეილ ბურძგლას ქუჩიდან სიგნალი ჯერ გადაეცემა თანამგზავრს. კოსმოსში მიდის ეს სიგნალი და კოსმოსიდან უნდა ჩამოვიდეს შემდეგ უკან. და გავრცელდეს მთელ საქართველოში და კიდევ გადის რაღაცა გზას ინტერნეტის და სხვადასხვა გზას რომ თქვენამდე მოვიდეს ჭირდება რამდენიმე წამი იმისთვის რომ მოვიდეს მაგრამ ტელეფონში თუ მესაუბრებით კავშირი არის პირდაპირი აბსოლუტურად პირდაპირი არც ერთი წამი აცდენა არ არის ამიტომ გამორთეთ ტელევიზორის ხმა როგორც კი ეთერში დარეკავთ გთხოვთ ზარია გისმენთ ალო უკვე ეთერში ვარ ეთერში ხართ და ისმის თქვენი ხმა დაიწყეთ დიახ, დიდი მადლობა. მე დავიწყებდი გურამიშვილის სიტყვებით კახელების აღმახნული ქართლებმა დაღმა ფართხესო. აი დაახლოებით ისეთი მდგომარეობა. მეორეც ერთი აქ თქვენს წინა ადრედილ გადაცემაშიც თქვი რომ აი რომ გამოდიან მოსწავლეები და გნებავთ სწავლა განათლებაზე როცა დგება საკითხი. დღევანდელი სწავლა განათლება რა დონეზეა? ერი რომ დააკნინო, უნდა დასცე მისი განათლებაო. ამათი მასწავლებლები ვინ არიან? ანდა დიპლომზე ასე ხაზის გასმა, მაგით დაიწყო სხვათა შორის ეს აქციები ამაზე რომ არიქა დიპლომი არ აქვს. მე ასე გავიგე. მიუხედავად იმისა, მე ხანდაზმული ვარ და არ ვერთები არსად არ დავდივარ და თვითონ ამერიკას მგონი თქვენი გადაცემიდან გავიგე 10-მდე პრეზიდენტი მათ შორის რუზველტი და ლინკოლნი რომელთაც არ ჰქონდათ დიპლომი ვაჟას დიპლომი ჰქონდა არ ჰქონდა და თუ არ ვწდები დიდ აკადემიკოს დიდ ქართველს პავლე ინგოროყასაც არ ჰქონდა ამიტომ ამითი განსაზღვრა როგორ უნდა მოვიქცეთ ქალბატონო ეხლა ჩვენ წავახალისოთ უდიპლომობა ამის გამო და ახალგაზრდებს უთხრათ რომ არ ისწავლოთო ვიტყვით რომ ძალიან ვიწონებ ამ მდგომარეობას მაგრამ ნუ თუ არ უნდა ყოფილიყო წესდება და განსაზღვრული როგორ იყო ჩვენთვის არ არის ცნობილი და მე არც ის არ მომწონდა როცა
დეპუტატის ასაკი დასციეს მოკუჩავას გამო. ხომ გახსოვთ თქვენ ესეც? და ამიტომ რაღაც გამოსავალი საპოვნია და იქ რო კიდევ ახლა გამიგრძელდება თუ რა მოკლედ გეტყვით ბევრი ზარი იცდის მოკლედ დიახ ილფი და პეტროვი რომ მოგზაურობდა ამერიკაში და მე ერთ-ერთი შეხვედრის დროს რომ აურიეს ძალიან და შეეშინდათ სტალინი რას გვეტყვისო ეს ომამდე იყო სამამულო ომამდე და სტალინს რო უთხრეს დამალ არ შეიძლებოდა სტალინმა უკვე იცოდა გაიღიმა და უთხრა значит им больше платили ესე იგი იმათ მეტი გადაუხადესო მადლობა დიდი მადლობა ზარისთვის მორიგი მაყურებელი თუ რადიო მსმენელი მივიღოთ შეგახსენებთ რომ საპროტესტო აქცია გრძელდება პარლამენტის შენობასთან საზოგადოების ერთი ნაწილი ამბობს რომ ბავშვები მიჰყავთ იქ რათა საახალწლო ნაძვისხის ანთებას დაესწრონ ხოლო მეორე ნაწილი კი რომელიც იქ შეკრებილია აპროტესტებს მთავრობის დამოკიდებულებას ზოგიერთი საკითხის მიმართ და ვიცით ეს რა საკითხებია. ზარია ეთერში, გისმენთ. გამარჯობა. მოგესალმებით. აი შვილი და მისი ამხანაგები 10 კაცი, მე 6 კლასის მოსწავლეები. დიახ. დატოვეს სკოლა, მეატოვეს სწავლა. უსწავლელად კიდე შეიძლება პრეზიდენტი გავხდეთო. ოი, რას ამბობ? ხო და ასეთი მონები უნდა გაზარდოს ამ მთავრობამ. და პარლამენტა უნდა მორჩილი მონები, ისინი არის სწავლიან აბისამა პაკისტანები კიდევ ბევრი არის და იქნებიან მონები როგორც ახლანდელი პარლამენტის წევრები. მადლობთ. დიდი მადლობა თქვენ ზარისთვის. ძალიან მძიმედ გვაქვს ქვეყანაში საქმე. უამრავმა პრობლემამ ერთიანად მოიყარა თავი და აქ სწრაფი გამოსავალია საჭირო. ხელისუფლებამ დამთმობი უფრო რბილი გზა უნდა აირჩიოს საუბრისა საკუთარ მოსახლეობასთან იმ ნაწილთან ყოველ შემთხვევაში, ვისაც არ ეთანხმება და არ უნდა ელაპარაკოს იმ გადმოსახედიდან, რომ მე ვარ რაც ვარ, მე ჩემს მეტი არავინ არ არის, რასაც მინდა იმას გავაკეთებ. ასეთმა ლაპარაკმა მიგვიყვანა უამრავი პრობლემის წინაშე. და ხელისუფლებამ მთელი ამ 12 წლის განმავლობაში თავისი განათლების სისტემის პირობებში გაზარდა ახალგაზრდა თაობა, თვითონ გაზარდეს და თავისავე გაზრდილ ახალ თაობას გამოდიან და დღეს უსამშობლოს ეძახიან. არ ვიცი რა ვთქვა ამაზე. რა ვთქვა, თუ უსამშობლოა შენ გაზრდილი ადამიანი, მაშინ შენ ყოფილ ხარ ცუდი პირველ რიგში. უსამშობლო ადამიანი როგორ გაზარდე? მაგრამ მე ღრმად მწამს, რომ ჩვენი ახალგაზრდობის უდიდესი ნაწილი უწესიერესიც არის და პატრიოტიზმიც არის და განათლებულიც არის, მაგრამ ხელისუფლებამ აი ეს მიდგომები უნდა შეცვალოს, რომ ასე უწესოდ იქცევა ხანდახან და წუწკად და ცფიერად და ყველაფერი თავისთვის უნდა, ყველაფერს თვითონ იჭიბავს და სხვა არავინ არ არის და არავის სიტყვას არ გავიგონებო ამბობს. ასე ვის გაუგია? ვის გაუგია ეს ქვეყანა აქამდე ისე მოვიდა და ისე მოგყავს ჩვენი მხრებით უფროს თაობასაც, უმცროს თაობასაც და ყველას, რომ ასეთ ლაპარაკს ჩვენ ვერ მივიღებთ ვერც მთავრობისგან, რომელიც ჩვენი ფულით ფინანსდება, ჩვენ ვაფინანსებთ მათ და გონორზე არიან ჩვენთან თითქოს. როგორ შეიძლება ასეთი დამოკიდებულება საკუთარ ხალხთან? მარტო შენს მომხრეებს კი არ უნდა ესაუბრო, ყველას უნდა ესაუბრო. ზარია ეთერში, გისმენთ? საღამო მშვიდობისა, ქალბატონო. არა, მე არ მომწონს ვილახოთ ყვილად ვერ ვიტყვი ახლა ეს ამბავი, ნამდვილად არ არის მოსაწონი ახლა მთლად. მაგრამ ამ პატარა ბავშვებმაც რა დააშავეს ახლა, რახანის ნაძვისხი უნდა აინთოს. ამ ბავშვებმაც გაიხარონ ახლა, წოდები არიან. აინთო უკვე პარლამენტის მიმდებარედ. ხიარულონ ახლა, გადადონ ამათ ეს პროცესი და ხვალე ჩაატარო, ხო შეიძლება ესეთი რაღაცაც ახლა. ბავშვები არაფერს შუაში არ არის. თავის მხრივ თბილისში ბევრი ადგილი გვაქვს, რიხის პარკი, ორბელიანის მოედანი, რამდენი ადგილია. იყო, მაგრამ ახლა ესე ჯინაობა, ესე რომ პრინციპულობა ხო, ორივე მხრიდან, კი. არა, ვიღაცამ ხო უნდა დათმოს, არა. კი, გეთანხმებით. ასეთი რაღაცა კაცო. ბოლოს და ბოლოს არ გვეყვავდნენ ომი რამდენი უბედურება. რაღაცა დავლაგდე, დავტვრაგდე და რაღაცა ისე უფროსება თქვენ, მე რა მომწონს თქვენი რომ ხართ ობიექტო უფროსურად, უფრო იყავით. ეხლა ცოტა ისა, მაგრამ ალბათ ეს თქვენი ის არის, მე არ შევერე თქვენი კომპეტენციაში არ ვერევი, მაგრამ რა არ მომწონს იცი? თქვენ ხო შეგეძლოთ, შვილო, რაღაცნაირად კაი პარტია ხართ, რამე და აი დაგერიგებინათ, აი გეტყვათ,
ასე ერთპარტიულობა როგორ შეიძლება კაცო? თქვენც მიგიღოთ მონაწილეობა, ვიღაცას მიიღო მონაწილეობა, ერთპარტიულობა არაფრით არ არის. დიდი მადლობა ქალბატონო, უბრალოდ უნდა აგიხსნათ, რომ პატრიოტთა ალიანსს არ ჰქონდა უფლება, რომ საკუთარი კანდიდატურა დაეყენებინა. ეს კანონით დაუშვებელია ამ შემთხვევაში. ახალი კანონმდებლობა არსებობს, სულ სხვანაირი. მხოლოდ საარჩევნო კოლეგიის წევრებს აქვთ უფლება, რომ პრეზიდენტობის კანდიდატი დაასახელონ და პატრიოტთა ალიანსს ამ ეტაპზე არ ყავს საარჩევნო კოლეგიის წევრიც კი. და ვერ დაასახელებდა, მინიმუმ 30 წევრი უნდა ყავდეს თან, რომ დაასახელოს ერთი კანდიდატი პრეზიდენტობისა. ობიექტურობას რაც შეეხება, ახლაც ობიექტურები ვართ და ადრეც ვიყავით. მოდით სიმართლე ვთქვათ. რაც ჩვენ სააკაშვილის დროს არ მოგწონდა, ახლა ივანიშვილის დროს ვერ მოგვეწონება. ჩვენ არ ვართ ის ხალხი, ვინც ღალატობს თავის პრინციპებს და თავის შეხედულებებს. უბრალოდ ადამიანების ხედვები იცვლება, მაგალითად შეიძლება თქვენი ხედვა შეიცვალა გარკვეულწილად, მაგრამ ჩვენ ისევ იგივე გზით მივდივართ, რაც ვიყავით. მადლობა ზარისთვის, ყოველ შემთხვევაში თქვენ. მორიგი ზარია. Алло. გამარჯობა. გამარჯობა ელია გენიჩოვი. ობიექტი ტელევიზიის სიმართლე აშინებს მტერს. სუდად რას უნდა მტერობა კარგია მუდამტრიანია ხომ გახსოვთ. საქართველოსთვის შეწირულია ჩვენი ახალი პრეზიდენტი. როგორც პიროვნება მისაღებია, აბიტუსით ქართველი კაცის სახია, წარსული და აწყვეტი. შევდივარ მის მდგომარეობაში. თუ ძლიერი გუნდი არ შემოიკრიბა, გაუძნელდება ამდენ მლიქნელთან მუშაობა. საერთოდ მიღებულია, როცა ინიშნება თანამდებობაზე პიროვნება, ეს ჩვენთან ხდებაზე, მერე იღებს უცხოეთში განათლებას. ამის მაგალითები მრავლადა გვაქვს. ულუცა ბატონ მიხეილის პრეზიდენტობას დაიმსახუროს ხალხის პატივისცემა და სიყვარული, მიხედოს ქვეყნის განათლებას, ჯანდაცვას, სპორტს, ტურიზმს, ხელოვნებას, უპირველესი არის სოფლის მეურნეობა და მრეწველობა. ერთადერთი ისე თხოვნაც ვაქვს, რომ უცხოეთიდან ქართველთა დაბრუნება თავიანთ ოჯახებში და დედების შვილებს თვითონ რომ ზრდიდნენ აი ამას მიაქციეს ყოველ. დიდი მადლობა თქვენ ქალბატონო. მადლობა. სხვათა შორის პირველი ზარი იყო, სადაც მიხეილ ყაველაშვილს პრეზიდენტად არჩევა მიულოცეს. მანამდე ყველა ზარი აბსოლუტურად სხვა მიმართულებით წავიდა, იქ დიპლომი აქვს თუ არა აქვს, ზოგმა შეაქო ბატონი ყაველაშვილი, ზოგმა გააკრიტიკა, მაგრამ მილოცვა არ ყოფილა, ეს პირველი ზარი იყო, მთელი 1 საათია ლამის ეთერში ვართ. მორიგი ზარია, გისმენთ? გამარჯობა. მოგესალმებით. ილია შვილო ტელევიზორს გამოურთეთ ხმაგთ ხო? გამორთულია შვილო და გამიშვით ეთერში. ეთერში ხართ? ეთერიდან გელაპარაკებით, მე ვარ ილია, დიახ. დიახ, ილია ამ კითხვას 80-იან წელში გასცა ბრძენმა ხალხმა პასუხი. 80-იან წელში და კარგად მომისმინეთ. კაცს უდევს ეგრეთ წოდებულ სეტკაში საზამთრო და შეხვდა ნაცნობი და უვლის ირგვლივ. რატომ ივლი ირგვლივ არ გასახმა? მეორედ, მესამედ და გამაგებინე რა გინდაო და ვირჩეო. რას ირჩევ? გამაგებინე ერთი საზამთრო მაქვს და ბრეჟნევის ერთია და ვირჩევთო. ჯოხი მაინც დაესვა დღეს მოწინააღმდეგეს რა იქნებოდა და განათლებული ვაშაძის დატაკება მშობელთა და შვილს შორის უარესია ვიდრე გაუნათლებლობა. ნეტავ გაამართლოს ჩვენმა პრეზიდენტმა. მე სულოცავ და მინდა რომ გაამართლოს. მადლობა ქალბატონო თქვენს არისთვის. როგორ აფასებთ საქართველოს პრეზიდენტად მიხეილ ყაველაშვილის არჩევას? დღეს საქართველოს პრეზიდენტის არჩევნები ჩატარდა საკანონმდებლო ორგანოს შენობაში და 224-მა საარჩევნო კოლეგიის წევრმა მხარი დაუჭირა მის გაპრეზიდენტებას. ზარია ეთერში კვლავ გისმენთ? დაგიმარჯვეთ. დიახ. დაიწყეთ. გამარჯობა. ულოცავ ყაველაშვილის პრეზიდენტობას. ღმერთმა რა ვიცი რა, აი ღმერთმა გაუმარჯოს, ღმერთმა წარმატებული პრეზიდენტი, რა ვიცი, ერთ-ერთი საუკეთესო პრეზიდენტი ყოფილი ხოცმაო რა. მადლობა თქვენ ზარისთვის, როგორ აფასებთ ბატონი ყაველაშვილის არჩევას პრეზიდენტად? როგორ აფასებთ იმასაც, რომ მაგალითად ერთი პარტიის წარმომადგენლების ხელში იყო არჩევანი, კანდიდატურაც ერთი იყო, რა სიტყვით ამ საკითხზე? ჯანსაღია პროცესი, როდესაც ვთქვათ კონკურენტი არ აყავს პრეზიდენტობის კანდიდატს და მხოლოდ ერთია და უბრალოდ გაფორმებისთვის მიდიან საარჩევნო კოლეგიის წევრები პარლამენტში. თუ უნდა ინიშნებოდეს ასეთ შემთხვევაში უბრალოდ ვთქვათ პრემიერ-მინისტრის განკარგულებით და ამით დასრულდეს რაღაც საჭიროა ამდენი ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება ამ ყველაფრისთვის. მორიგი ზარია, გისმენთ? დაიწყეთ საუბარი, ობიექტივი გისმენთ.
ალო. დაიწყეთ, გისმენთ. საღამო მშვიდობისა. დიახ. ბატონო ილია, საღამო მშვიდობის. გაგიმარჯოთ ღმერთმა, მშვიდობა მოგცეთ, გაიხარეთ. ხო. ბატონო ილია. ხო. იჯო. აი რატომ არ საუბრობთ? არა, მე მინდა მაინც არ გათიშოთ ეს არის, მინდა გამოვეხმაურო ბატონს. აი რატომ არ იწყებთ საუბარს, ვერ ხვდები? გაითიშა მაინც, დროც ამოიწურა ამასობაში. მე ილია ჩაჩიბაია ვარ. მადლობა ყურადღებისთვის, საინტერესო ინტერაქტივი გამოვიდა და დავაკვირდებით მოვლენათა მსვლელობას, ჩვენ ობიექტივის გუნდი და შესაძლოა მალე დაგიბრუნდეთ კიდეც პირდაპირ ეთერში და გავაგრძელოთ თქვენი ზარების მიღებაც და ახალი ამბების შემოთავაზებაც. რაც შეეხება ბოლო სიახლეებს, აი მე პირდაპირ ეთერში ვხედავ პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიას, სადაც შეკრებილია ხალხი. ძალიან ლამაზ ფერებშია მაგალითად განათებული საქართველოს პარლამენტის შენობა, ეს არის ფიფქები მოძრაობს მოკლედ პარლამენტის შენობაზე. ნაზვის ხე განათებულია თუ არა, კარგად არ ჩანს ამ კადრში, რომელსაც პირდაპირ ეთერში ვხედავ მე. სავარაუდოდ ცერემონია დაიწყება განათების და შემდეგ უფრო გარკვევით გამოჩნდება. მადლობა ყველას ყურადღებისთვის. ნახვამდის.